enthusiastic thing. I think he looks at it. Dres ჩვენ ამ ძალიან გამბედავმა ჟურნალისტებმა მოგცეს საშუალება, დავრუნებული ყავით და გაგვიაზრებინა ის თუ რამ ხელა ბოროტებასთან ჰქონდა საქმე 2008 წლის აგვისტოს თვეში. ეს სახეები, რომელსაც აბსურდებზე ვხედავთ, სამხედროები, ჩვენი მოწინააღმდეგეების გვახსენებს ერთადერთს, რომ ისტორიიდან უნდა გამოვყვეთოთ სწორი დასკვნები და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი მეუბრების მხედრული სული, რომელიც გაუტეხელი იყო ასწლეულების მანძილზე, მომავალშიც იქნება საფუძველი ჩვენი ქვეყნის განვითარების, ჩვენი დამოუკიდებლობის შერჩუნების და დღევანდელი გამოფენაც, რომელიც ეროვნულ მუზეუმში მოეწყო, ოკუპაციის მუზეუმში, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ საქართველო ვიდრე არ იქნება გამთლიანებული, ვიდრე ჩვენი დაჭრილი სხეული არ გამთელდება, მანამდე ჩვენი ყველას უპირველესი მოვალეობა დეოკუპაციაზე ზრუნვა, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობაზე ზრუნვა და ეს ბუნებრივია უნდა გაკეთდეს სწორედ მშვიდობიანი პოლიტიკური მოლაპარაკებების გზით. ჩვენ თავდაცვის სამინისტრო დიდი ხანია უკვე თანამშრომლობთ ეროვნულ მუზეუმთან. ძალიან კარგი იდეა დაიბადა ბატონ ოხტიფანიძესთან ერთად, რომ შევქმნათ ჩვენი საომარი მოქმედებების დროს არსებული სხვადასხვა მასალებით მუზეუმი ჩვენი საბრძოლო წარსულის, სადაც იქნება ეს დოკუმენტაცია, სხვადასხვა ისტორიული ნივთები თავმოყრილი, რომელიც ჩვენს მომავალ თაობებს გააცნობს თუ რა საბრძოლო მოქმედებები იდიოდა ჩვენს ქვეყანაში, როგორ ვითარდებოდა ზოგადად ჩვენი შეერაღებული ძალები, თავდაცვის სამინისტრო და ამ იდეას მე მხარი დაუჭირე და ალბათ უახლოეს მომავალში დავიწყებ ეს განხორციელება. დიდი მადლობა თავდაცვის სამინისტროს პირველ რიგში იმისათვის, რომ ჩვენ მოგვეცეს შესაძლებლობა გამოგვეფინა და კიდევ ერთხელ გაგვეხსენებინა ეს ძიმე დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის. აქ არის დაახლოების 70-მდე ფოტოსურათი, რომელიც ასახავს 2008 წლის მოვლენებს. ძირითადად ამას ვიძღნით ჩვენ არა მარტო იმ გმირებს, რომელიც დაიღუპა და შესწირა სიცოცხლე ჩვენ ქვეყანას, არამედ იმ ჟურნალისტებსაც, რომელიც თავის მოვალეობას ასრულებდნენ იმ პერიოდში. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც მოვიდა და ვინც დღევანდელ დღეს შეძლო ამ გამოფენისთვის თვალი ედევნებინა.